მე ვარ მარიამ ცარციცე. ყოველთვის ვამბობ, რომ სიკეთე ყველაზე კარგი რამაა, რაც შეიძლება ადამიანს გააჩნდეს. მე ვუერთდები აქციას, ჩვენ ერთმანეთს ვჭირდებით, შემოგვიერთით თქვენც. მე ვარ მია გოზალიშვილი. ჩემთვის სიკეთე უსასრულოა საზღვრების გარეშე. შენ არ გჭირდება მიზეზი, რათა დაეხმარო სხვებს. არაფერია იმაზე კარგი შეგრძნება, რასაც ადამიანი სიკეთის კეთებისას შეიგრძნობს. მე ვუერთდები აქციას, ჩვენ ერთმანეთს ვჭირდებით, შემოუერთდი შენც.